ACI Productions. ESX Productions თან ერთად წარმოგიდგენთ. Joseph Crossi, John Piper Pergusoni, Nicole Badani, Brando Itoni, Eric Kingi, Sherry Stringfield, Joanna Brady, Whitemare Thomasy, Matt McCoy, Spencer Areslini, Mike Esparza, Eric Sorzi, Jeremy Chu, Walter Peresi, Grant Show, Christina Muri, Tony Pendera. Kompozitori Jamie Christopherson. Operatori Ruben Steinberg. Produceri Ali Abshari. Scenaris autorebi Steven Sarno, Alex Ranarivello. Mrbolelat dabadebuli. Relizis autoria Geo Certili Saitebi Certili G. Regisori Alex Ranarivello. Мачене рагакс. ATI 35 турбокити, интеркулери. SCS ძრავის გამოსაბოლქვი სისტემა. Магария. Шехеда. ეს ხომ CX-ის საბოლოო მანქანაა. ამას ყველაფერი ლეგალური აქვს, რაც საჭიროა. Кругер, რა გეგმები გაქვს? დიდი ავტორბოლის პირველი პილოტი უნდა გავხდე. Машин автографс გამოგართავ და როცა სახელს გაითქვამ, ინტერნეტ აუქციონზე გავყიდე. Карги. Аманканит ак არ უნდა მოსულიყავი. Რა წნარდი, უბრალოდ გამოგიარეთ. Спонсорმა შენი აქ მოსulis ამბავი რომ გაიგოს, მოკლავს. ერთი შეხედეთ. იმისთვის მოხდი რომ მეფე შენი პატივის ძემა დაუდასტურა. თუ ისე მოგიგებ შეგიძლია ღირსების შევახვისთვის სასამართლოში მიჩივლა. შენ საწყობელ მანქანას ვერავინ გაასწრებს კრუგერ. ყურადღებას ნუ მიაქცევ. უნდა რომ გაგადიჟოს. მაშინ შენს მანქანაში ჩაჯექი და მაჩვენე როგორ დადის. შევადაროთ. ფეხებზე მკიდია რა მანქანით დადიხარ. თუ შნობ გაქვს შემეჯიბრე. ან მოკედე. ამაღამ არა. დაივიწყე. So what you just coming to show off? აკი მისთვის მოხვედი რომ მანქანა გვაჩვენა. მიდი შენი სათამაშო გვიჩვენე. მეტი რა შეგიძლია? Like say what you want about me. Кругер, მე როცა რინგზე გავდივარ, ყოველთვის ვიფწვი. ყოველთვის. გასაგებია? Okay, come on. გარგი, წამოდი. Чендра, მართლა აპირებ? Серьёзно? Чем я дацилис უფლებას არ მიცემ. Რა მნიშვნელობა აქვს ხალხი რა თქვის? შეჯიბრის ნახვა უნდა. არალეგალური ქუჩის ავტორბოლა ცენტრში. არალეგალური ქუჩის ავტორბოლა ცენტრში. Рацит გადაცემული ინფორმაცია დავიჭირე. მოდიან. ბოლა იწყება. თქვენი ეს სიცოცხლეა შეეში. 10 წამში ყველაფერი მორჩება.
ყველაფერი რიგზია? დიახ. ხოდა ძალიან კარგი, დაბატიმრებული ხარ. ხელები მაღლა. რბოლებში მონაწილეობის უფლება იმიტომ მოგეცი, რომ ეგონა, ეს უსიამოვნებებს აგარიდებდა და ბოლოს და ბოლოს სასარგებლო შრომას მიეჩვეოდე, მაგრამ ყელში ამომივიდა. ამჯერად რა დააშავა? მე მგონი ამის გაკეთება არ ღირს. მისტერ ეფშავ, დიდ ბოდიშს გიხდით, მაგრამ თუნებას დამფთავთ აგიხსნით. რას ამიხსნე? $100,000 მანქანის ქუჩის ავტორბოლაში რომ მონაწილეობდი, თუ მანქანის პროცესორი რომ დალეწე. გაგიმართლა რომ არავინ დაზარალდა. ვიცი რომ შეცდომა დავუშვი, მაგრამ ხედავ რა სისულელე ჩაიდინე. ეს ნამდვილი კატასტროფაა, კრუგერ. ყველაფერს ავანაზღაურებ. მორჩა, შენთან საქმე აღარ მაქვს. წამოდი დენი. გვაპატიეთ მისტერ ეფშავ. შენთვის უნდა დამეჯერებინა. ჰო. ჰო, მაგრამ იმ ხარს გავხარ. წითელი ნაჭრის დანახვაზე რომ გიждდება. მნიშვნელობა არ აქვს ხალხი რა სიტყვის. ჰო. ჰო, კარგი. ნუ დარდო ძმაო. ყველაფერი კარგად იქნება. რა მოხდა? ცდილობთ და გეხმაროთ. ეს მხოლოდ მამა შენთან გზავნით საცხოვრებლად. რა? სუფთა ფურცლიდან უნდა დაიწყო. როდის გადაწყვიტეთ? ამდილით. ეს ამან მოიფიქრა, არა? არა, ჯოი არაფერ შუაშია. აღარ ჩერდები. ჯარიმები, ქუჩის ავტორბოლები. ახლა ეს ავარია. არც იგი ფიქრია ამას, რა შედეგი მოყვებოდა. ამიტომ გზავნი კაცთან, რომელიც 5 წელია თვალით არ მინახავს. ის ლოთია. არა, დენი არ ლოთობს. აღარ ლოთობს, არა? რა შემეცლო, ყველაფერი გავაკეთე. აღარ ვიცი რა ვქნა. არ სადაც არ წავალ. მთელი ცხოვრება არ გავატარე. იქნებ სხვა გამოსავალი? არა, ხომ გითხარი, არჩევანი არ გაქვს. ეს საკითხი გადაწყვეტილია. ადგილობრივმა მოზარდმა ავტორბოლის ნაციონალური ორგანიზაციისგან სპონსორული დახმარება მიიღო. გამარჯობა ლის. გამარჯობა ფრენკ. შენი ვრად გამოიყურები. შენც არა გიჩავს. გამარჯობა. გამარჯობა ფრენკ. ბარკს ჩაალაგებ თუ რას იზამ?
კარგი მანქანა 2003 წლის გამოშვებაა 2004-ის შენ გადააკეთე ჩემს მეგობართან ერთად ძვირი დაგიჯდებოდა შენი მამინა ცოლი კარგი კაცი ჩანს მე თვითონ ვიყიდე ეს უაზრო დიალოგი არ გვინდა ჩემი იგნორირება ასე გაქვს დაგეგმილი საერთოდ კი, ვიდრე 18 წელი შემისრულდება. რაღაც ველოდებით. შენ ხომ მაგარი ბიჭი ხარ. მიდი. მანქანიდან გადადი. ფეხით წადი. შეგიძლია გძულდე, მაგრამ ჩვენს კავშირს ეს ფაქტი ვერ შეცვლის. გესმის? არ ვაპირებ ვინმე შევეჯიბრო და არც იმას ვცდილობ შენი მეგობარი გავხდე. ან დაკარგული წლები ავანაზღაურო. აქ იმიტომ ვარ, რომ დედა შენი ვეღარ გერევა. ხვდები? მე ყველაფერი ვთქვი. ხო? მე არაფერს მეკითხები? შენ რა უნდა გკითხო? აი ეს სახლია. ეს მანქანა კიდევ ყავს? ხო. ძიმეა და ცუდად დადის. კარგი. ჩემი მოგძალებული ბუნაგი. რადგან აქ უნდა იცხოვრო, რამდენიმე წესის დაცვა მოგიწევს. მოსამსახური არ ყავს, თავს თვითონ უნდა მიხედო. საჭმელს იქ მოიმზადებ და შენს ჭურჭელსაც გარეცხავ. შეგიძლია სარეცხიც იქ გარეცხო. ეს შენი ოთახია. კითხები გაქვს? შეგვიძლია ჩემი მანქანა ჩამოტვირთოთ. საჭესთან ხომ მაინც ვერ დაჯდები. მოწმობა შეზღუდული მაქვს, როცა სკოლაში მივდივარ, საჭესთან დაჯდომა შემიძლია. და სხვა დროს არა, ხომ ასეა? კარგი. ბარგია მოალაგე. ჩვენს თვითონ მივხედავთ. რა გაქვს გასაკეთებელი? ტურბო გამათბობელი უნდა დავამთავრო. იოლი საქმეა. იმის თქმა გინდა, რომ ძრავებში ერკვევი? შეიძლება შენზე უკეთესადაც. შვენიერია.
სულ მინდოდა მეორე მექანიკოსი ამეყვანა, მაგრამ საშუალება არ მქონდა. სკოლის მერე ძრავების დარგში ცოდნის დემონსტრირება მოგიწევს. არავითარი მუქთა კლიენტები. შემოწმე ბენზინის ცილინდრს როგორ მიეწოდება. თუ საწოვისა და ჰაერის ნაზავის შეფარდება 11-ია, მოუმატე. არა ძმაო, სისულელია. მინდა რომ 12 ნახევარი ერთთან იყოს. გუშები რომ გაიჭიდო, შენი ბრალი იქნება. არა რა. აირების ტემპერატურის სენსორის შემოწმე. ვერ ნახერა მოხდება. მაც, როგორ ხარ? შენი ჯავახანა მანქანა როგორ დადის? საკმაოდ კარგად. მთელი ზაფხული ამას გადავკევით. გინდა თქვენი შრომის შედეგი შეამოწმოთ. როგორ არა? წავიდა. ბევრი სტრაფია. ბაზარი. გუჩვენოთ რა შეგვიძლია. ჯეიკ, ხო ვარ გინდა. ჯეიკ, შეჩერდი. Jake. All right, we got it. Jake. Need me Jake. Jake. Such an idiot. მიდი. უფრო სწრაფად. აი ასე გოგონა. ეს რა ქენი? რამე რომ დამარცხნოდა? დაწნავდი, არაფერი მოსვლია. კარგი რა. ბრაზმა არ გაგია რა. ავტოკლასში ჩარიცხული ყველა სტუდენტისთვის. მთავარი პრიზი ავტოსკოლაში სწავლების სრული კურსის დაფინანსება. მაგარი ჯილდოა არა? ხო. ეს საუკეთესო ავტოსკოლაა. ფორმულთა გუნდებში პილოტები ამ სკოლიდან ახალთ. ძალიან სწრაფი მანქანა უნდა ყავდეს. ეს საქმე მოგვარებული მაქვს.
ნაცნობი განცხადებაა. შენ აკაური ხარ? არა. რაო ბიჭებო, ოცნებობთ? აქ ამ პოსტერის დაკიდება შეიძლებოდა? ეგონებათ რომ შანსი აქვთ. მაქს, ეს დილა არ დაგავიწყდეს. მე მისტერ ბრიქსი ვარ და ერთი რამე უნდა გითხრათ. თუ ჩემს საგანს ზერელედი სწავლით, გამოცდას ვერ ჩააბარებთ. მე ძალიან სერიოზულ, ცირე კურს გიტარებთ. ჯეიკ, შენ მოგმართავ. მე? შენ. ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს თავი ვინ გონია, როცა ჩემს გაკვეთილზე ზიხარ. კეთილი ინებე და სასწავლო პროცესში ჩაერთე, გასაგებია? დიახსერ. რაკი ასეთ კარგ გუნებაზე ხარ, აგვიხსენი, როგორ ზემოქმედებას ახდენს ცილინდრების ბლოკის გამანაწილებელი ლილვი გაზგანაწილების ფაზების ცვლის სისტემაზე. რა თქვით? შენ. აუხსენი. ეს ენერგიის დახმარებით შესასვლელი სარქველების გახსნა დახურვას არეგულირებს. იმის მიხედვით, თუ გამანაწილებელი ლილვი რა სიჩქარით ტრიალებს. წარმოდგენა არ მოქვს ინფორტუნერში რა წერენ. გაზგანაწილების ფაზების ცვლის ასეთ სისტემას სამამულო ავტომობილებშიც იყენებენ. მუსტანგი არ ყავს? კარგია. შენ რა ქვია? დენი. დენი, რა გვარი ხარ? კრუგერი. ფრენკის შვილი ხარ? მითხრა ჩამოსვლას აპირებს და მეცადინეობასაც ხშირად აცდენსო. შენთან პრობლემები ხომ არ მექნება? არა. კარგი. ფრენკ კრუგერი მამაშენია? კიდევ ერთი მიზეზი იმისთვის, რომ ბოლაში მონაწილეობა არ მიიღო. შეიძლება ავტორბოლის მონაწილეთა სიაში ჩავეწერო? 18 წელი შეგისრულდა? არა. მამა, შენ სამაზე ხელი მოაწერინე და ორ კვირაში დამიბრუნე. დენი. ამათ ყურადღებას ნუ მიაქცევ. მამა, შენ შესანიშნავი მრბოლელი იყო. მაშასე, ჯგუფში ახალსახებს ვხედა და მინდა ყველას მოგესალმოთ დრამის გაკვეთილებზე. მე მის პარგერი ვარ და ყოველ ახალ ჯგუფში მეცადინეობას ერთი სავარჯიშოთი ვიწყებ, რომელსაც პირველი შაბეჭდილება ქვია. ვის უნდა რომ დაიწყოს? კეთილი. შენ რა ქვია ყმაწვილო? ო, შენ. დენი. დენი, მოდი აქ დადექი. აბა, ვისურს დენიზე პირველი შაბეჭდილება გამოთქვას? ჯესიკა, გეტყობა, დღეს მოსაყოლე ბევრი გაქვს. იქნებ გვითხრა რას ხედავ. ალბათ ახალი გადმოსულია. კარგი, საინტერესოა, განაგრძე. დრამის კლასი იმიტომ აირჩიე, რომ აქ თავისუფალი ადგილები იყო. ასე რატომ ფიქრობ? შექსპირის თაყვანის მძემელს არ გავს. ისევე როგორც ჩვენ, შენი 400 დოლარიანი ჯინსით. შექსპირის ერთი პერსონაჟი და მის სახელი. ორსაც დაგისახელებ, რომეო და ჯულიეტა. ეს ხომ ყველა მიცეს. ერთი პერსონაჟი და მის სახელეო, ახლა შენი ჯერია. შექსპირს იმდენი შესანიშნავი პერსონაჟი ყავს. მაკბეთი, შეილოკი, დეზდემონა, ოფელია, ჰამლეტი. შენი რიგია. ისინი მართლა პერსონაჟები არიან? ძალიან კარგი იყო. ბეკი. უკაცრავად? ბეკი. ზაფხულის ღამის სიზმარის პერსონაჟი. სასწაულებს ახდენს. ღამის ელფი. რა? გუგლში მოძებნე? საიდან მიხვდი დრამის გაკვეთილზე როგორ აღმოჩნდი? რომ გადმოვედი, მეც ასე დამემართა. შენც ახალი გადმოსული ხარ? როდის? შერშან, დამბადან. შენ? ენსინოდან. ესე იგი, ველიდან გადმოსული ბიჭი ხარ. ხო. ვეჭვობ, რომ ბრედფორდი არ მოგძავს. აუტანელი ადგილია.
It'll get better. შეიძლება, თუ მოგეწონება. იმედი მაქვს. I'm having a back to school party. საღამოს სკოლის დაწყების აღსანიშნავი წვეულებას მართა. მოდი. Yeah, I don't know. არ ვიცი რა გითხრა. ხალხ მრავლობა არ გიყვარს. Here is the address. აი ჩემი მისამართი. In case you get bored. თუ მოიწყენ, მოდი. დაგაგვიანდა. სამი მანქანის ტექ და თვალიერება 15 წუთის წინ უნდა დამემთავრებინა. იჩქარე, ორი მანქანა გელოდება. ძველებურ მანქანებს ხელს არ მოკიდებ. ჯანდაბა. ასე კარგად იცი საგანი, რომელზეც მსჯელობ. მე ძრავების კომპიუტერული მართვა ვიცი და არა ძრავის ანთების კარბურატორული და მექანიკური სისტემა. აბასაწოვის სავზის სარქველის წადე. ის სულელური რაღაც ადგავს. არ ვიცი, არ დამჭირვებია. ჩაიწერე. კაფეში სავახშმოდ მიდივარ. წამოხვალ? უკვე ვივახშმე. ესე იგი არა. რელიზის ავტორია ჯეო წერტილი საიტები წერტილი G. დენი, დენი. ვიცი სად მკავხარ ნანახი. ეს ძველი ისტორია. ისტორია ჩვენი საყვარელი საგანია. მე მაქსი ვარ, ეს ჰარი. შენისთანა ვარსკვლავს პლეტფორმში რა უნდა? იმ გოგოს იცნობ, ვინც წვეულებას მართავს. რა თქმა უნდა, ისე რა. წინააღმდეგი იქნები შენთან ერთად რომ წამოვიდეთ. არა. აუზი, მუსლის პრესი უნდა გამემაგრებინა. წამოდით, ლუდი დავითრიოთ. წამოგიღოთ? არა, გმადლობთ. ჯესიკა, მშვენიერი წვეულება გამოვიდა. ჯეიკი სად არის? რეიჩელ, ბოლო დროს საშინლად აუტანელი გახდა. ამისავე უკვე აღარ მაქვს. ხო, მაგრამ ხალხი გაგაცნობდა, ეს წვეულებაც მისი დამსახურებაა. ეს ის ბიჭი არ არის, რამის გაკვეთილზე რომ იყო. მერე? შენ დაბადიშე? ვიფიქრე, ხალხის გაცნობის შესაძლებლობას მისცემდა. ჩვენ ერთად იწყებს. მაგრამ იმ იდიოტებს დასდევს. ისინი დაბადიშე? რა იყო, ვინმეს რამეს უშავებენ? ენდრიუსი აქ არის და დაბალი პიტი. ხომ დაინახე? გამარჯობა. გამარჯობა. არ მეგონა თუ მოხვიდოდი. შენგან განსაკუთრებული მოწვევა მივიღე. სამუშაო გადავდეთ და წამოვედი. წვეულების მასპინძელი ამას აფასებს. ძალიან კარგი, კაცრი უფრო სიმყავს.
როგორ მოხდა რომ სახელოსნოდან ცხვირი გამოყავი? ძველი დრო გაიხსენე? ფრენკ კრუგერ, შენ ხარ? ვერტიკალურ მდგომარეობაში ვერ გიცანი. აქ რისკი არ იყიდება. ჯიმი, გასული წლის ოქტომბრიდან აღარსვამ. მართლა? შენს კოლექციას ახალი მანქანა შეემატა? რას ამბობ? სულ ამით არ დავდივარ? ჰო, წინაფარებით ვიცანი. ჩემი მანქანის უკანა სარკეში დამინახავს. რა ხუმარ ახარ? როგორ ხარ, ბიჭებო? შენი მშობლები რომ მოვიდნენ და წვეულება ჩაგვიშალონ? ასეთი წვეულების გამართვა არც მიფიქრია. ვიდრე ჩემმა მამინაცვალმა სპონსორობა არ გამიწია. ჩემებს ერთი სული ჰქონდათ, როდის მომიშორებდნენ. ჯესიკა არ გინახავთ? კრუგერის ბიჭი დროს უკვე დაკარგავს. ბრედფორდში ამიტომ აღმოჩნდი? ნუ არ ვიცი, мама ჩემი ახ რატომ დასახლდა. მაგარც ისე ცუდია. თანდათან მომწონს კიდეც. Jake. ამ ბიჭთან რა გინდა? უბრალოდ ვსაუბრობდით. თუ უბრალოდ ვსაუბრობდით? ისინი იქცევით, თითქოს ჩემი შეყვარებული იყო. არ ხარ? ვიცი, უსიამოვნება გქონდა, მაგრამ ვცდილობ ერთმანეთი უკეთ გავიცნოთ. მართლა? შენ გამუდმებით შენ თავზე და მანქანაზე ლაპარაკობ. ვერ გავიგე. ბოზები მათ თვითონ არიციან რა უნდათ. ხომასია? არა, არა. უხეშობა საჭირო არ არის. შენ რა გინდა? დასკვნამდე, პრობლემები არ მჭირდება. დაგაგვიანდა. ღმერთო. სიცოცხლე ხომ არ მოგბეზრდა? კიდევ გინდა? ჯეიკ, გეყოფა. კიდევ გინდა? მოგეწონა? კარგი იყო. სულ ეს არის? მოდი. ღმერთო ჩემო, ვენი გეყოფა. გეყოფა. მიდი. ვენი გეყოფა. სუპერ გმირია. ჯეიკ, არ გინდა? ჯანდაბა. მაგის საქმე წასულია. მიდი. სწორ გზაზე გავედით, ბიჭებო. მიდი. რატომ არ ვეწევით? იმიტომ რომ მანქანაში ორი თქვენის თანა იდიოტი მიდის. პოლიცია არა, პოლიცია არა. როგორც იქნა შენი ტემპერამენტის გაკონტროლება ისწავლე.
ეს არც ისე ადვილია, როცა შენი შვილი ყოველდღე ცდილობს წონასწორობიდან გამოგიყვანოს. შენ უარესი იყავი და კარგად იცი. ო, დენი კარგი ბიჭია. ცოტა დრო მიეცი. იმედი მაქვს, უსიამოვნებებს ავაცილებ. ჯერჯერობით ახერხებს. Миди. Чамо мецале. Кругер, შენთან დალაპარაკება გვინდა. Миди, миацеки. Come on. Миди, we got him. Гаеба. There we go. Ай, трецакват. გაუხვიე კრუგერ, გაუხვიე. დიდი. მაგის საქმე წასულია. Миди. Дрозе цади торем дагагвиандеба. Макана давамтрие. Ар замиყვან? Ძალიან страфат მიდიოდი. Сахში ჩემით დაუბრუნდები. Hey man. Hey. Is it true you just Jake's Mustang's მართლა გაუსტარი? ძმო, შენს მანქანას როგორი ძრავა აქვს? კრუგერ. ჯობია აქ დაჯდე. გარგი. საწოვისა და ჰაერის ნაზავით დავიწყოთ. ჯიქს გაუსტარი? ვინც კაფეში იყო, ყველა თქვა. მანქანაში ორი კაცი ეჯდა. უპირატესობა მე მქონდა. რა იყო? სასწავლო რბოლაში ჯეიკისთვის ჯერ არავის უჯობნია. კენდელ პერფორმენსი მამამის ეკუთვნის. აქ ყველაფერს ისგანაგებს. მართლა? იმეთ ჯეიკის მანქანაზე ამყარებენ. ჩვენი გუნდი არაფრად ვარგა. რბოლაში ხომ მიიღებ მონაწილეობას, ხო? მაგრამ მანქანა გასაკეთებელი მაქვს. ვერც კი ხვდები, რა შარში ხარ. ახლა ვემორჩით. აქ მოშტიკრივი არ გამართოთ. თუ ერთმანეთთან ურთიერთობის გარკვეულ გინდათ, სარბოლო ტრასაზე გააკეთეთ და არავით არის ქუჩის რბოლები. გასაგებია? გარეთ დაგელაპარაკები. გაკვეთილების შემდეგ შევხვდებით? ო, მე რეგ ნახავ. დენი. გამარჯობა. გამარჯობა. თუ ჩი როგორ გაქვს? კარგად.
So how does it feel to be the most talked about guy? Deras gurtsinam protsa itsi rom teli skola shenze laparakobs. Is merchivna rotsa chemi sakheli aravin itsoda. Thank you. Gmadlo. Ara vers. Ara momezona rogors gelaparakeboda. Ra indulat moigetsi. Es kargia ara. Go on a date with me. Modi sheuqtet khume. Can we consider that? Unda movipirikra. Ogon, chemi makana damtreulia da shen unda matara. Is makana romelzets qela utsnebobs? Ho, ogon da ravis utkhra. It's at the end of the month. Shejibri tvis bolos aris. Shen ra damtsini. Tavari prizi autor skolashi stavlebis sruli kursis da finanseba. Ромагра. Рболების ძან ცოტა ხანს თავი უნდა შეიკავა. ვიცოდი რომ უხეირო კაცი იყავი. გამოთქმები შეარჩიე. განსაკუთრებით მაშინ როცა რამეს მთხოვა. 7 წლის მანძილზე შენთვის არაფერი მითხოვია. ახლაც მხოლოდ ჩემი ხელმოწერა მჭირდება. ჩემი ხელმოწერა? მაშინ კურჩის რბოლებს თავი დაანებე. დანებებული მაქვს. ვისაც ყვებ. წარმოუდგენელია. You're not the only one around here with a fast car. სრაფი მანქანა მარტო შენგი არ გავს. And it's stick too. გადათვის ბერკეტიც ხონია. Porsche-ს ავტომატური კოლოფი ხომ არ ექნება. პრაქტიკულად გამორიცხულია რომ არ მომეწონო. ხედი შეიკარი. So where we going? ჩაკეჩისი. ჩაკეჩისი? მაგარი არ ყოფილვარ. არა. არა. მანქანის მართვა ვინ გასწავლა? კარგად მართავ. როგორც გოგოების უმრავლესობა. ეგ მე არ მithkoms, შენ თქვი. ა მანქანაზე ვიცავლე. მე ძველი Honda Civic-ი მქონდა. ეს მანქანა მამაჩემისგან დაგჭა. იმ დღეს სახლში რომ მოიყვანა, პატარა ბავშვი ვითუხაროდა. ფულსტლების მანძილზე აგროვებდა. მამაჩემი ისაბრაზობდა. მამაჩემის ქალბატონი კაბრიოლეტი შეარქვა. ახლაც მახსოვს ის შეგრძნება, რომელიც მანქანის სალონში დამეუფლა. ის სუნი. მამა ამბობდა, პორშეს ტყავს განსაკუთრებული სუნი აქვს. და არ მინდა ის სუნი გაუვიდეს. ამიტომ მანქანით იშვიათად დავდივარ. მხოლოდ ამიტომ. როდის გარდაიცვალა? 3 წლის წინ. I'm sorry. Mabadi. Ra. So, I heard of him married. Uri Mokari. Romodes gats mamacheni naskaris avtorboloshi monatsileobda. Im tsutamde sanam kedels siasqveboda. Ho. He wasn't the same after that. Amis mere zalyan sheitsola. Mochvenebas daimsgavsa. Titkos chen gverdit aris, magram khmas ver miatsbin. Akhla khom da akhlodit. Sure from a geographical standpoint. Холод географиული თვალსაზრისით. ეს ყველაფერი ძალიან უცნაურია. რა არის უცნაური? მასთან ურთიერთობა. ვიცი. თითქოს ერთმანეთისთვის იმდენი გვაქვს სათქმელი. ეს არც ისე ცუდია. დამიჯერე. Do you want to go for a drive? გინდა მანქანით გავისეირნოთ? მინდა.
გამომშვიდობის. გამომშვიდობის. რა მოხდა? შეგიძლია ჩემი მანქანა დაათვალიერო? შაბათ კვირას ბლოკის სახურავის შუასადები მაქვს გამოსასვლელი. კარგი, მე თვითონ მივხედავ. მანქანას რა სჭირს? ბენზინი შეწოვა, ძრავის ანთება ნორმალურად ხდება. დაზიანებული არაფერია, მაიკის ლეპტოპით დიაგნოსტიკას ადვილად ჩაუტარებდი, მაგრამ აქ შეუძლებელია. აბა ახლა სცადე. მიდი, ჩართე. მუხლალი ლუის სენსორი თავის ადგილზე არისო და იმიტომ ვერ ერთვებოდა. ალბათ ვიბრაციის გამო სადენების შეერთების ადგილზე გაწყდა. ვერ მომიფიქრე რომ შემემოწმებინა. ადვილად გაკეთდება? კი. თუ ამ პატარა ინჟექტორს იმ დიდ ტურბოს მიუერთებ, მანქანა უფრო სწრაფად ივლის. ამაზე სწრაფად როგორ ივლის? გეუბნები რომ შეუძლია უფრო სწრაფად იაროს. ახლა მანქანა წესრიგშია. ნაწილების საყიდლად უნდა გაგიშვა. Sad. Candles. Candleton. ნაწილებს კონკურენტისგან კიდულობ? კონკურენტისგან? კიდევ კარგი რომ ნაწილებს ვაჭრობს. ახლა პერ ბოიში წასასვლელად გვიანია. You're welcome. არაფერს. Thanks. გმადლობ. Hey. When you get on it. თუ სწრაფად ივლი, ეცადე არავინ დაგინახოს. ნამდვილად ყველაფერი რიგზეა? ნიტრომეთანი 1.16-ზეა. შეგიძლია წაიყვანო. ძალიან კარგი, ამ საღამოს ერთ ნაბიჯვარს რბოლაში უნდა შევეჯიბრო. თუ გინდა ჩემი გუნდის სახელით გამოხვიდე, უნდა მოუგო. გამარჯობა. რბანზე ვხვდებით, არა? იცი რა, დღეს ვერ შევძლებ. ბევრი სამუშაო მაქვს. მაპატია, ჯეს. იქნებ ხვალისთვის გადავდოთ. კარგი, გადავდოთ. მადლობ. მაგარი გოგო ხარ. მერე დაგირეკავ. კარგად. იდი მიაწეკი ძმაო. ჰეი. გამარჯობა.
დენი გაგიჟდი? ჯეიკმა და მისმა ბიჭებმა რომ დადინახონ. მოკლავე. დაწნადი. დასაზვერად მოვედი. გარდი. Midi. Ukwe tsage. ერთხობა ბიჭმა ხელის მუხრუჭი ვერ იპოვა. სამწუხაროა. Hey Rachel. გამარჯობა Rachel. დღეს იმახალ ბიჭს არ უნდა შეხვედროდი? ო, მაგრამ შეხვედრა გადაიდო. სამუშაო ქონდა და სამთავრებელი. არა, ქუჩის ბულაზე, ჩემ წინ დგას. ფინიშზე საუკეთესო 4-ში მოხვდა. გამოდის რომ საათში 190-ით მიდიოდა. თუ ამ სიჩქარეს გადააჭარბა, მანძილს 10 წამში დაფარავს. კარგი. მერე გნახავ. კარგი. ეს ვინ არის? ასეთი მოგზალებული ნახა. მოდი და მოგესალმე. Kruger. მიხარია რომ გამოგვიარე. ჩვენი ნაცნობობა კარგად ვერ დაიწყო. შენი ამბავი გავიკითხე. ლოს-ანჯელესში ცნობილი ყოფილხარ. ბევრს არაფერს ნიშნავს, როცა ჟანგიან მანქანებს ეჯიბრები, მაგრამ კარგი სპონსორიც გიშოვია. გრამი კვირდა, რადგან იმ უხეირო კრუგერის შვილი ხარ. მოკეთე, ჯეიკ. მე ისიც გავიგე რომ ერთი თვის შემდეგ შენი სპონსორი სარბოლო მანქანა დაგიმტრევია და გავიფიქრე მართლა კრუგერის შვილი ყოფილა მეთქი. ახლა ყველას ისეთი შტაბეჭდილება აქვს რომ ძალიან სწრაფი ხარ. იქნებ ჩემზე სწრაფიც კი. მოდი ეს ამბავი გავარკვიოთ. ცუხელვერსკი მომიახლოდი. მანქანაში სამი კაცი მეჯდა. თელისი სწრაფით არ მიდიოდა. მაშინ ახლავე გავარკვიოთ. ორი ოდე საათი ხომ გაქვს, ვიდრე ბარი დაიკეტება და მამაშენის წამოსაყვანად წახვალ. აქ ხომ იმისთვის ჩამოხვედი, რომ მისი პირადი მძღოლი გამხდარიყავი. ეს სუნდაბლობა იყო. ხო, მამაშენს არ უნდა შევხვდები. ჩემი მებაღე ამბობს, თავის სამუშაოს კარგად ასრულებსო. შეჯიბრი გინდა? წამოდი. შევეჯიბროთ. დიდი დაწნაბი. რუგერი წააგებს. კარგი. კარგი. Here we go. კარგი. That's it.
აი ასე გამოდის თუ იაპონელებს ირჩევ. თითქმის გაგისარი, შენ ხომ იცი? თითქმის არ ითვლება. დრო აქედან დაახვიო, ვიდრე უარესად შეცხები. ბაბო! პოლიცია! Jessica! ჯანდაბა! გონი გამოვაქცია. So how much you beat up? Რამდენი გაუსარი? Not enough. საკმარისი არ იყო. I almost had you, you know. თითქმის გაგისარი. შენ ხომ იცი? თითქმის არ ითვლება. ის დროა აქედან დაახვიო. აი ასე მივდიოდი და უცებ მეოთხეზე გაუსწარე. Kruger, the candle. Zaum kavit. Detalebi shepardeba 871-tan iqos. Zamodit. Go. What the hell were you thinking? Raze pikrobdit. Ar vitsi. Rbolis datskebamde. Ori mtavi unda sheikavat. Izulebuli var tkens mamebs davureko. Mamachebs gaukharda rotsa gaiko rom Krugers vajobe. Mains davelaparakebi. Akhla ki klashi dabrundit. Utsignurebo. Deni, იცი რომ უხერხო მდგომარეობაში მაყენებ. უფრო ჭკვიანი მეკონე. ასე რატომ მოიქეცი? სულ ჩემი ბრალია, ფიქრობდი გაუშვი, რბოლაში მონაწილეობა მიიღოს, მეცადინეობს, სახლში დროზე მოდის, ნაკლებად მკაცრი უნდა ვიყო მეთქი. გასაღები მომეცი. უპასუხის მგებლო ლაწირაკი ყოფილხარ. პასუხის მგებლობაზე შენ მელაპარაკები? დაგავიწყდა ცოლშვილი რომ მიატოვე. შენ 17 წლის ხარ და ამ ცხოვრების არაფერი გაგიგება. შენ იცი რას ნიშნავს, როცა მამაშენი შენზე უარს ამბობს? 10 წლის ვიყავი. მეტავრა სიტყვი ერთი შეცდომის გამო 15 წლის ნაშრომურო მწყალში ჩამიხაროს. იქნებ ჯობდა იმისთვის მიგეხედა, რაც ქონდა და თავი არ მოგეკლა. საკმარისია, გასაღები მომეცი, რბოლაში მონაწილეობას აღარ მიიღებ. იცი რა ვფიქრობ? შურს ჩემი, რეალური შანსი მაქვს იმას მიაღწიო, რასაც შენ ვერ მიაღწიე. გასაღები მომეცი, მომეცი. გამარჯობა. გამარჯობა. ჯესიკა სახლშია? რა გინდა, დენი? დავნაშავე ვარ, მაგრამ იქ რბოლისთვის არ მისულვარ. ლაბარისტვის მიხედი. ჩემი პოტენციური მეტოქეების შეფასება მინდოდა. რატომ არ მითხარი? არ ვიცი. ლოს-ანჯელესში ძალიან სერიოზული სპონსორი მყავდა. ყავდა და დავკარგე. როგორ? რა მნიშვნელობა აქვს? როცა გავიგე აქ მოსწავლეთა შეჯიბრი იმართებოდა, ვიფიქრე რომ ეს ჩემთვის მეორე შანსი იქნებოდა. გინდოდა ოქროს მედალი მიიღო და აკაურობას მოშორებოდი? არა, არა, ასე არ არის. იმაზე გიფიქრია რომ ავტორბოლის გარდა სხვა რამეც არსებობს. მე პატიების სათხოვნელად მოვედი. ამას რატომ მეუბნები? თუ ასე ფიქრობ, ჯობს წახვიდე. სერიოზულად მეუბნები? ჰო.
Yeah. Dad? Mama. Damekhmare. Where are you? Sadkhar. Are you okay? Khomar dashavdi. Ara, kargat khar? Ho. You sure? Rogor khar. I'm fine. Kargat. Ah, man. What a Ramokhta. Somebody messed with me. Vigatsam mukhrochebi dauziana. You have to be hauling ass. Albat zalyan strafat modiobi. Damijere mukhrochebi dauzianes. Always somebody else. Shenrom kitkho qolovtis khovin mia damnashave. You could have gotten yourself killed. Sheizleba momkari qavi. Aski dafikrebul khar. Ra gemarteba. Rakjis. მომეხმარე გვარლი ჩავობა. რელიზის ავტორია ჯეო წერტილი საიტები წერტილი G. Hello. Gisment. Ma? Deda. Danny? Danny. Can I come home? შეიძლება სახლში დავბრუნდე. Oh, Danny. Ara, Danny. დარწმუნებული რომ არ ვიყო. ახლა ვეცა მოგიყვანდი. He hates me. He doesn't want me. Мама ჩემს ბზულა, არ უნდა რომ აქ ვიყო. არასოდეს უნდოდი. არა, ასე არ არის. შენი წახვანა თვითონ მოინდომა. Danny, დაელაპარაკე. мама შენს უყვარ ხარ. Maybe it's time to forget. იქნებ დრო მოვიდა რომ აპატიო. I'm sorry, mom. ძალიან მწუხარ დედა. Vic. I love you. მიყვარხარ. I love you too. მეც მიყვარხარ. Why'd you leave? ჩვენგან რატომ წახვედი? I fell apart. თავს ვეღარ ვერეოდი. ყველაფერი გავანადგურე. შემეძლო ფინიშზე მეორე მისულიყავი და ოჯახი შემენარჩუნებინა. გახსოვს ერთხელ სკოლიდან გამოსაყვანად რომ მოგეკითხე. ცოტა ხნით ადრე, ვიდრე სულ წავიდოდი. არა. სიცხე ჰქონდა, 39. სკოლის ექთარმა დარეკა, სახლში წაიყვანეთო. დედა შენი სამსახურში იყო. მე სამუშაო საერთოდ არ მქონდა. იმიტომ რომ სკოლაში რომ მოვედი, შენს თავს არ მატანდნენ. I mean it wasn't even 10:30 in the დილის ათის ნახევარი იყო. მეკი უკვე ერთი ბოთლი მქონდა დალეული. I don't remember that. ეგ ამბავი არ მახსოვს. You know what I do remember? სამაგიეროდ იცი კარგად რა მახსოვს. ამანქანით პირველად სასეირნოდ რომ წამიყვანე. I had butterflies in my stomach. თელიგზა გულში მღეროდი. That feeling. ის შეგზნება მახსოვს, როცა სიჩქარეს უმატებდი. I was really scared at first. თავიდან ძალიან მეშინოდა. Then I felt safe. მე თავი უსაფრთხოდ ვიგრძენი, რადგან I knew you were behind the wheel. ვაცნობიერებდი, რომ საჭესთან შენიჯექი. You know what? იცი. As hard as this. ამის მოსმენა ძნელია, მაგრამ I'm glad, I mean, it was კარგიც კი არის. ბოლო წლებში შენ გვერდით რომ არ ვიყავი. არც ისე სასიამოვნო სანახავი იქნებოდა, უფრო შემიძულებდი. მე არ მძულდი.
Убралот. You know, a visit. Хандахан майнц რომ მოსულიყავი. უკეთესი იქნებოდა. Yeah. მართალი ხარ. I should have been there. ალბათ ასე უნდა მოქცეულიყავი. გმადლობთ. მაქს ვთხოვო რომ სახლში წამომიყვანოს. Hey Kruger. გამარჯობა Kruger. Where's your ride? მანქანას ადარის. საბურავებს უცვლი? ხო. რბოლაში მონაწილეობას არ მივიღებ. Where's Fernando? He's supposed to be Fernando Sadaris. ახლა სცენაზე უნდა იდგეს. Benis Rose თამაშობს. ტუალეტშია. მე ხუმრებით. მე ვითამაშებ. Oh. Nice to see you coming around. Zasiamovno aro mes moindome deni. All right, you know what, before you Kargi, magram vidre daiqeb minde rom sheni sitqobit gamokhado. Rogor pikrob? Risitkmas urs Ben Scleristvis. All right, just remember Gaixene. Beni azartuli motamashia. Dogze didi psoni dado. Telefoni gaplanga da Clers unda shekhdes. Clerisvis bodishis moxta unda. Bodishis moxta. Nishnobis bejedi totalizatorshi tsaago. Bodishis moxta sakmarisi araris. He'd say he was stupid. Etqoda rom sulelurad moiktsa da es gataceba mas qoveliwe sauketeso sartmers. Kargi. კიდევ რას ეტყოდა? ეტყოდა რომ მისთვის უნდა დაეჯერებინა. რადგან კლერს უნდა დახმარებოდა. მადლობა გადაუხდიდა. არაფერს. რანაც ნობი სიტუაცია. მახსოვს როცა მანქანით ბოლოს ქნახე. ხო, ვიფიქრე მტვერს მოვაშორებ და შვილ სკოლაში წავიყვან მეთქი. ალბათ გაიგებდი წუხელ ჩვენს ბიჭებს ბოლა გაუმართავთ. როგორც ჩვენ მართავდით ხოლმე. ოღონდ კენდელმა გაიმარჯვა. მინიმალური სხვაობით. ისე შეიძლება დიდი შანსი არ ქონდა. თავისუფლად შემიძლია ჯეიკის მანქანაზე ჩემი ბიზნესის რეკლამა განვათავსო. მომავალ კვირაში ყველას მოვუგებთ. ბიზნესისთვის ძალიან კარგია როცა იგებს. მართალია. დარწმუნებული არ ვარ რომ შენი ბიჭი ავტორბოლაში წარმატებას მიაღწევს. მაგრამ შენ ყოველთვის შეძლებ გარაჟს სახელი შეუცვალო და მამაშვილი კრუგერები დაარქვა. იცი რა, ჯიმი. ერთია იცოდე შენს მანქანას მაღაზიაში ნაკედი დეტალი როგორ გამოუცვალო და სულ სხვა გესმოდეს ეს დეტალები ერთად როგორ მუშაობენ. ბიჭვარე. Hey kid. დენი, რა მოხდა? ბავშვებო, შეგახსენებთ, რომ დღეს მონაწილეობისთვის თქვენი მშობლების ნებართვის ჩაბარების ბოლო დღეა. გთხოვთ.
მიხარია რომ მონაწილეობას მიიღებ. ჩემი მექანიკოსთა ეკიპაჟის წევრები გახდები? რა თქმა უნდა. ბიჭებო, სამდღიანი ვადა გვაქვს. მოდით, მანქანის წინა ნაწილი მთლიანად დავშალოთ. ზედმეტი მუშახელი არ გჭირდებათ? მადლობ. ძრავის კარტერის დამცველი. გაძლიერებული საკიდარი. რადიატორის საყრდენი. ორი მზიდი ჩარჩო. ინტერკულერი და ფილტრი. ძალიან ძვირი გამოდის. ვერ გავწდებით. კარგი. ხვალ სკოლაში ხართ წასასვლელი. სახლში წადით. ხვალ შევიკრიბოთ. გამარჯობა, რენდი. შენც ასევე. ჩემი ბიუიკი ისევ გინდა? ფრენკ, რამდენი ხანი არ გამორჩენილ ხარ? ვით დაგეხმარო? ეს ნაწილები უნდა შემირჩიო. ჩემი ბიჭისთვის მინდა. სასკოლო ავტორბოლაში მონაწილეობს. შენ რა, ბიუიკი გაყიდე? ხო. ფულის სხვა ნაწილებისთვისაც დაგვრჩება. იმანქანამ პირველი გამარჯვება მოგიტანა. დადგა დრო წარსულს გამოვეთხოვა და ყურადღება იმაზე გადავიტანო, რაც უკვე მაქვს. გმადლობ, მამა. ეს ის მცირედია, რაც შევძელი. ამის გადმოტვირთვაში მომეხმარე. მარცხენა ღილა კი ძრავას ანთებს, მარჯვენა ნიტრომეთან საწვდის. კენდელის ძრავა ორჯერ უფრო მძიმეა და უკეთესად მარაგდება. ცერათითის ქვეშ 200 ერთეული გავს. როგორც კი მწვანე აინთება, ამ ღილაკს დააჭირა და ბოლომდე არ გაუშვა. დიახ, GT40 Mentals. ეს თქვენი საბოლოო ფასია? სარაკეტო საწავლია. როგორი შეგრძნება გაქვს? ძალიან კარგი. ხმაც მშვენიერი აქვს. თქვენთვის სიურპრიზი მაქვს. სიურპრიზები არ მიყვარს. ეს კარგი რეკლამა იქნება. უცხოური საქონლით ვაჭრობა უნდა დაიწყოთ. კარგი, მოემზადეთ ბიჭებო, ხვალ რბოლაა. Welcome,
მოგესალმებით ყველას ავტომრბოლელთა ნაციონალური ასოციაციის მიერ გამართულ შეჯიბრზე, რომელშიც 32 სკოლის 65 მოსწავლე მონაწილეობს. ყველაზე წინ ბრედფორდის სკოლა და მისი ავტომრბოლელები არიან. მათი სახელით შეჯიბრში მონაწილეობს სკოლის ფავორიტი ჯეიკ კენდელი, პერფორმენს კენდელ ცენტრიდან და ახალბედა დენი კრუგერი, რომელიც 4-cylindriani ძრავის მქონე Subaru STI-T ასპარეზობს. ავტორბოლაში მონაწილე ყველა სხვა მანქანა 4-cylindriani ძრავით არის აღჭურვილი. ნახოთ, როგორ მეტოქეობას გაუწევს მათ პატარა Subaru. განსაკუთრებულ მადლობას ვუხდით ჯეჯიბრის სპონსორებს. თქვენ მოემზადეთ, მე რეგისტრაციაში გაგადარებთ. კარგი. მომდენორ ბოლაში მონაწილეობს მიგელ სანჩესი, დიზელის რავიანის სატვირთო ავტომობილი. თერთმეტი 22 და თერთმეტი 40. ორივე მანქანამ თავისი არც თუ საუკეთესო შედეგი აჩვენა. შენი საქმე წასულია, კრუგე. მემკვიდრეობით მოსდევს, რაც მამა ის შვილიო. გუნდის არჩევაში შეცდი. მგონი მეგობრის არჩევაში შევცდი. მათზე ნუ ფიქრობ. ყურადღებით იყავით. გამომართვი. სტარტისთვის მზად ვართ. შესანიშნავია. კარგი, ახლა სასტარტო ზოლთან მივიდეთ. თორემ გასახურებელი წრე თითქმის უკვე დამთავრდა. პირველ წრეში 14 წამზე ნაკლები უნდა აჩვენო. ძნელი არ არის. კარგი. ეს ბოლის ბოლო გასახურებელი წრეა. და თქვენ ხედავთ დენი კრუგერს თავისი SCI-ში. მეტოქე გახლავთ ალექს დოდი ვაშინგტონის უმაღლესი სკოლიდან. დოდი თავისი რეტრო ფორდით ცდილობს მაქსიმალური სიჩქარე განავითაროს. საჭიროა სასტარტო ზოლზე მაქსიმალური სიჩქარე აკრიფოთ, თუ კი სრულამძრავიან Subaru-ს მართავთ. დაი, მუსტანგი წინ გაიჭრა. დიდი სისწრაფით მიჰქრის. შეძლებს თუ არა კრუგერი მას დაეწიოს. მეგობრებო, ალექს დოდი ფინიშთან 12:29 მიასეთ წამში მიდის. დენი კრუგერის შედეგია 12:98 წამი. რბოლა უკვე მოიგეთ. Hey, I know, I know. ვიცი, რა მოხდა? გზის საფარი უფრო ხელი აღმოჩნდა, ვიდრე ქუჩაშია. ამას არ ველოდებოდი. ყოველ წრეზე დრო უნდა გააუმჯობესო. 11 წამამდე უნდა იყოს. კიდევ ერთი წრე რომ წააგო, ყველაფერი დამთავრდება. ყურადღებით იყავი. გადავდივართ პირველ წრეზე. სტარზია კრეტ ვორნერი. თავისი 1969 წლის ოლდსმობილ 442, რაც ჩვენთვის დიდი სიხარულის მომგვრელია. მას მეტოქეობას უწევს ჯეიკ კენდელი, რომელიც 2011 წელს გამოშვებულ Mustang GT-ს მართავს. ჯეი კენდელი ვორნერს ქვემო დახრილ ცერაფთიც უჩვენებს.
Fredma si čkareve mozoma, da rogoz čas sakči evakuatori dabruneba moučeš. Jay Kendall matrasa, at tel odhmoc da trambet mejaset zamši da pada. Sači asot da švidi mili si čkari. Danny Kruger is the eye still of Smedokes Daezios. I'm Jared Dicknep Gauma. Mary Tad Vistreps. Rocha, Danny, Nova Sustreps. Da, Danny Kruger is a divis. Mom Devno etap Zegadadi. Missy Shedegia, Tetwet in Telly or Moximia Sedizami. Sachi, Asot Dirty Milisichkari. Is Otzin Indriani Zravis in Konya Automobile Smart House. Shemdegi Gaklaut Andrea Pasti. Tavisi Ladis Ferry Dodi. Is in Telly Tavisi Siso Space Mandrill, the outdoor Bolev Shimonati Leops, the Sachestan Missy Hua Nabilisia Loreda. Andrea Pausti შემდეგ წრეს გადის. მეტოქეები ძლიერები ხავს. ბოლორ ბოლაში პირველობის დათმობას არავინ აპირებს. ვინ გაიმარჯვებს? როგორ ხარ? თქვენ როგორ ხართ? გამიხარდა შეინახვა. ბოლაში მონაწილეო? არა, დენი კრუგერთან ვართ. სუბაროს რომ მართავს. შვენიერი შესახედავია. Kendall performance-ის წარმომადგენელი კლინტ ჯონსონი თავისი 1969 წელს გამოშვებული შევი შეველით და დენი კრუგერი თავისი სუბარუთი. კლინტმა საბურავები დაწვა. მეტოქე კი მშვიდად დაიძრა ადგილიდან. საინტერესოა, ვინ იქნება პირველი. Danny Kruger-ის შედეგია 11 და 17. კლინ ჯონსონის კი 11 და 88 არის. კოჩა. ნახევარფინალში კი ერთმანეთს მეტოქეობას გაუწევენ შენიერი ანდრია ფასტი და ჯეიკ კენდელი რენფორდიდან თავისი სუპერ ზრავიანი მუსტანგით. კენდელი ფინალში გადის და ახლა მისი მეტოქე დენი კრუგერი იქნება. რომელმაც პირველ წრეში მიგელ სანჩეს გაუსრო და დაწინაურდა. ეტა. გამარჯობა თო. როგორ ხარ ბილ? კარ ეს ტომ ბრიქსია. როგორ ხარ? კარგად. ბოლაში შენი სამი სტუდენტი მონაწილეობს. შთამბეჭდავია. როგორ გონია ვინ გაიმარჯვებს? არ გვესწრი? Fluids are good. Everything checks out. Ციტრები ნორმალურად არის. დანარჩენი ყველაფერი შეამოწმე. რბოლისთვის მზად არის. მის მაქანას დიდი სიმძლავრე აქვს. Hey, that thing's got massive torque. სტარზე აუცილებლად გაგიცნობს. წონასწორობა არ დაკარგა. მთელი ყურადღება წების ზავაზე გადაიტანე. ფინიშთან დაეწევი და გაუსრე. Folks, you couldn't ask. Ასეთ განსხვავებულ წვილს ძნელად თუ შეხვდებით.
მაგარია რა. ხო. მიდი. დენი კრუგერი ფინიშთან პირველი მივიდა, ქალბატონებოდა ბატონებო. ფინალში კრუგერია. დაო? გაიმარჯვა. ეს ყველასთვის მოულოდნელი იყო. პატარა სუბარო ფინიშთან პირველი მივიდა. დენი კრუგერისთვის ყველაზე რთული მომენტი დგება. ჯეი კენდალი მთელი დღის განმავლობაში საუკეთესო შედეგებს აჩვენებდა. დენის ალბათ სასწაულის ძლები. ან თავისი მანქანის ცილინდრების. რა საკეთებ? მამოძრავებელ ძალას უზრდი. სწორად უკეთეს შედეგს ვერ მივახწევ. დენი, რა საკეთებ? შენი ტურბო მთელი სიმძლავრით მუშაობს. რა ვარ გაჭირო? მე 23 ბარს უჩვენებ. შეიძლება ცოტა კიდე მოგუმატო. მცირე უპირატესობას მომცებ. იცი როგორ შეგიძლია რამდენიმე წამი მოიგო. როგორ? ამდენად power shift-ით. საშიში არ არის? თუ არაფერი შეგეშლება არა. აბა შენ იცი. არ მინდა რომ კრუგერის ბიჭმა გვაჯობოს. ეს რომ მოხდეს, ძალიან ცუდი იქნება, გესმის? დიახსერ. ყველაფერი მზად არის? ახალი საბურავები დავუყენებ. გამოსაბოლ ქვიმილიც მოხსენე. შეგიძლია უფრო სწრაფადი არო, აღოდ მეტის მეტი არ მოგივიდეს. კარგი. ყველას მოგესალმებით ავტომრბოლელთა ნაციონალური ასოციაციის მიერ გამართულ შეჯიბრზე. Power shift-ი რა არის? სიჩქარების გადართვა საპერფულიდან ქახის აუგება. ავტომობილის ტურბოში ძრავა ორ მომატებულ გადაცემას შორის სიჩქარეს ინარჩუნებს და მისი გაზრდის შესაძლებლობას იზრდის. შეცდომა დაუშვებელია. წინა ამ შემთხვევაში გადაწყვეტა გადაუვალი. რელიზის ავტორია geo.site.g. Thank you.
ქალბატონებო და ბატონებო, ჩემთვის დიდი პატივია ავტომობილელთა ნაციონალური ასოციაციის მიერ ჩატარებული წლევანდელი სასწავლო შეჯიბრის გამარჯვებულად დენი კრუგერი გამოვაცხადო. მილოცავ, შენი ჭიერები ჭიქა, მომავალ ზაფხულს შეხვდებით. მადლობა. Maybe the idea wasn't so bad. What's that? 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 What's that?